მხატვარ ქეთი კოკიელის პერსონალური გამოფენა გაიხსნა გუშინბაია გალერეაში ოქროს ჭიტის მოგზაურობას იქვი ექსპოზიციას რომელიც 20-მდე ფერწერულ ნამუშევარს აერთიანებს ტიტულები თანმიმდევრობით ოქროს ჭიტის დაბადებისა და მოგზაურობის ისტორიას გადმოგვცემს ავტორი ბატიკის სტილში შესრულებულ მხატვრობაზე 3 წლის მანძილზე მუშაობდა საერთო ხაზი არის, რომელზედაც ძივებივით არის საცმული ეს სურათები, როდესაც გაერთიანებულია რაღაცა აზრით, რაღაც იდეით, უფრო საინტერესოა ჩემი აზრით.